მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. შეყვარებულია თუ უბრალოდ მაცდური, რომელიც თქვენ სულზე ნადირობს. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი, თქვენ ორნი თან გავშალოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ შეიძლება ქვენ ამოიცნოთ თქვენი თავი, აი თქვენი ურთიერთობა ამოიცნოთ აი ამ ინფორმაციაში. ამიტომ დარჩით მიყურეთ ბოლომდე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული და აგრეთვე გაწონასწორებული, დამშვიდებული და ასე შემდეგ და უფრო დაჭგვიანებულიც. პირველი, თქვენ ორნი როგორ ხედავთ ტარო? გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ ესეთი გაშლები. ესეთი გაშლები. ესე იგი, თქვენ ორნი როგორ ხედავთ ტარო? პირველი. მეორე, თქვენი გრძნობა მის მიმართ. მესამე, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. მეოთხე, როგორ განვითარდება ურთიერთობა. მეხუთე, შეყვარებულია თუ მაცდური, რომელიც თქვენზე ნადირობს, თქვენ სულზე ნადირობს. მეექვსე, ის როგორც შეყვარებული, როგორ ხედავს ტარო ამ ადამიანს, აი როგორც შეყვარებული ნახოთ. რამდენად უცხელია ეს ადამიანი, ხო? გაინტერესებთ. მეშვიდე, ის როგორც მონადირე თქვენ სულზე, ანუ მაცდური. ენერგო ვამპირი, მაცდური, დემონი, რა ვიცი, რაც გინდათ ის დაარქვით. ადამიანი, რომელიც შემოპარულია თქვენ ცხოვრებაში, გატყუებთ, სხვას გეუნება და სხვას ფიქრობს და ასე შემდეგ და მაცდური, იმიტომ შევარქვი. ის როგორც მაცდური, როგორ ხედავს ტარო? მერვე, სამყაროდან რჩევა გაფრთხილება. როგორია? ესეც ნახოთ. აი ეს, ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. პირველი, დავიწყოთ ახლა. თქვენ ორნი როგორ ხედავთ ტარო? პირველი აი აქ არის. როგორ ხედავთ ტარო? თქვენი სიტუაცია მოვიდა, აქ ნახეთ თქვენი მდგომარეობა. ტაროს გაშლა ქალბატონებისთვის თავიდანვე უნდა მეთქვა, მაგრამ ახლა გეუბნებით. ტაროს გაშლა ქალბატონებისთვის. ქალბატონი, რომელიც ასე ვთქვათ, უკვე მაცდურას ბადეშია გახვეული. შეყვარებული თავს ვერ აღწევს და ასე შემდეგ. შემდეგ ნახოთ ერთი რა ხდება. მეორე, თქვენი გრძნობა მის მიმართ. თქვენ ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს და ცოტა არ იყოს, ფიქრობთ კიდევაც, რომ ეს არის ღვთის მადლი, ეს არის ღვთის საჩუქარი და ასე შემდეგ. ნახოთ, იქნება არის კიდევაც. ჯერ კიდევ წინ გვაქვს, ნახეთ, ამდენი შეკითხვები. მეორე, მესამე, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. აი ეს უკვე საინტერესოა, ხო? მისი გრძნობა თქვენს მიმართ. აქ ამოვიდა ესეთი პიროვნება, შეუნდგარი პიროვნება, რომელიც ილუზიებში იმყოფება, რომელსაც წყურია რომანტიკული ურთიერთობა, სექსი, ინტიმი, ხორციელი, ვნება და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანს ამოძრავებს ასეთი გრძნობები. შეუნდგარი პიროვნება, ჩამოუყალიბებელი პიროვნება. მეოთხე და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ასაკის მიუხედავად შეიძლება ეს იყოს 53 წლის, შეიძლება ეს იყოს 23 წლის, მაგრამ ეს არის ჩამოუყალიბებელი და შეუმდგარი პიროვნება. შემდეგ მეოთხე. როგორ განვითარდება ურთიერთობა? აბა ნახოთ. როგორ განვითარდება ურთიერთობა? ურთიერთობა თითქოს ჩანს, რომ აი რაღაცა საზეიმოდ ჩანს, იცით? აი რაღაცა ორივე თითქოს კარგად გრძნობთ თავს, რაღაცა ბედნიერად და უგებთ ერთმანეთს თითქოს და რომელიღაცა მხარე
თითქოს გამარჯვებას ზეიმობს რომელიღაცა მხარე. ესე იგი, ეს რომელი იყო, როგორ განვითარდება ურთიერთობა რომელიღაცა მხარე. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ეს არის დროებითი გამარჯვება. Შეიძლება ადვილად ჩამოიშალოს ეს გამარჯვება. Ეს არის დროებითი. Როგორი გამარჯვება, იცი? Ну, рагац, ай, рагацების წყალობით. Рагацების წყალობით. Როცა ადამიანი სარგებლობს რაღაცეებით, ეშმაკობით, რაღაცა სიტუაციის შექმნით, რაღაც სიტუაციების შექმნით და ვიღაცების დახმარებით კიდევ. Შეიძლება ესეც. Дроებითია ეს გამარჯვება, მინდა გითხრათ. Იმიტომ რომ არ არის მთლად ამ პიროვნების დამსახურება. Ეს არის არაკეთილ სინდისიერი გამარჯვება. Არაკეთილ სინდისიერი. Აბა ვნახოთ მეოთხე, მეხუთე. Შეყვარებულია თუ მაცტური? Აბა ვნახოთ ერთი როგორ ხედავს. Შეყვარებულია თუ მაცტური? Ну აქ ჩანს თითქოს ორნი თქვენ ერთად ძალიან ისე კარგად ჩანხართ. კი ბატონო, შეყვარებულები, მე ვიტყოდი რომ შეყვარებულები ხართ. Ეხლა აი ამ არკანის მიხედვით. Შემდეგ ვნახოთ აბა მეექვსე ის როგორ შეყვარებული, როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნებას როგორ შეყვარებულს. როგორ შეყვარებულს ამ პიროვნებას როგორ ხედავს? Აქ ამოვიდა თასების მეფე. Ეს ადამიანი მართლაც არის შეყვარებული, მაგრამ ეს გრძნობები როგორია, იცით? Ეს ადამიანი აქ მოიაზრება როგორც აი სუბუქი გრძნობების, ну რაღაცნაირად ისეთი რომ დითხანს რომ არ გასტანს. Ეს ადამიანი მიდრეკილია ისეთი საშუალებების და ნივთიერებების მიმართ, რომლებიც მოქმედებენ გონებაზე. ესეთი ნივთიერებები ალკოჰოლი, მოსაწევი, ნარკოტიკი, ხო? რაღაც აბები და ასე შემდეგ. Ამიტომ მე გეტყოდით რომ ამ ადამიანის გრძნობები არ არის საიმედო და არ არის სანდო. Ამიტომ ბოლომდე ნუ დაიჯერებთ მისას. თუმცა იცით ძალიან მაცტურია. Ძალიან მაცტური და ძალიან ადვილად შეიძლება წამოიგოთ მის ანკესზე. ლამაზი სიტყვებით, ლამაზი შემოთავაზებებით მას შეუძლია თავის სიყვარულის ბადეში გაგახვიოთ. თავის ბადეში შეუძლია, კი. Შემდეგ მეშვიდე უახლოვდებით უკვე ბოლოს. Მეშვიდე, ესე იგი აქ რა ხდება, ეხლა ნახოთ. Მეშვიდე ეს არის ის როგორც მაცტური, როგორ ხედავს ტარო. ის როგორც მაცტური. სხვათა შორის აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. ნახეთ, ადამიანი რომელიც რაღაცა დანაშაულს ჩაიდენს და მეორე დღეს მიხვდება. აი რაღაც ესეთი თვისება აქვს ამ ადამიანს. ერთ დღეს რომ რაღაცას მიქარავს და მეორე დღეს რომ ეტყვის თავის თავს რომ აჰ ეს რა გავაკეთე, ეს როგორ მომივიდა და ასე შემდეგ. შემდეგ მერვე სამყაროდან რჩევა გაფრთხილება და დარიგება. რას გირჩევთ ამ სიტუაციაში თქვენ სამყარო? რას გირჩევთ? აქ ამოვიდა ხმლების მეფე. აი ესეთი სიტუაცია, ესეთ პიროვნებასთან გაქვთ თქვენ ურთიერთობა. Პიროვნება, რომელიც არის ორსახოვანი, სინამდვილეში არ არის ეს ბედნიერი ადამიანი და შენივრად კარგად ინიღბება, რომ არ გამოამჟღავნოს თავისი, ასე ვთქვათ, უბედურება. შეიძლება ზოგჯერ აგრესიითაც ესე შენიღბოს, ზოგ გამოავლინოს უფრო სწორად, ზოგჯერ ძალიან დიდი მოფერებით და რაღაცა აი რაღაც შეუძლია ამ პიროვნებას ესეთი თამაში. ზოგადად ეს ადამიანი არ არის ბედნიერი, მას პირადი ცხოვრება არ აქვს, არის უფრო მარტო სული და ამჯობინებს მარტო ყოფნას. მე მგონი დაინახეთ, რომ თქვენ თვალწინ ავჩეხეთ დასტა და ძალიან ძალიან ისე მიეწყო ეს ინფორმაცია ერთმანეთს და მე მინდა თქვენ იცოდეთ, რომ ცოტა ფრთხილად იყავით ამ პიროვნებასთან, ვინაიდან ბოლომდე არ იხსნება ეს პიროვნება. თუ თქვენ გონიერი ქალბატონი გძანდებით, თქვენ მიხვდებით და მალევე დააფიქსირებთ მის
ხასიათს, მის, ასე ვთქვათ, თამაშს და ასე შემდეგ. Ну, პრინციპში რა გამოდის ახლა, რომ ეს ადამიანი მაინც გამოდის მაცტური. Მაცტური გამოდის, ხო, აბა, აბა რა გამოდის? Აი ნახეთ, რამდენიმე არკანი, რომელიც მიანიშნებს მის მაცტურობაზე. Პიროვნება, რომელიც შეუმდგარია. Და მიუხედავად ასაკისა, ჩვენ არ ვიცით ხლა რა ასაკისა უფრო დიდია, ვიდრე პატარა, მაგრამ აი ასეთნაირად იქცევა, არასერიოზულად. Ხო, მერე კიდევ მის ბუნებას აი ადასტურებს ესეც. Მიღწევა, რაღაცა გამარჯვების მიღწევა არა კეთილ სინდისიერად. ვიღაცის ან რაღაცა სიტუაციის გამოყენება სათავისოდ, საკუთარი მიზნებისთვის. Ხო, კიდე შემიძლია აი ესეც. ესეც ამოვიღო. Ეხლა იცით რა არის? ბოლომდე მოღებული ისა, ბოლო მოღებული არ არის ეს ადამიანი. სინდისი აქვს დრო და დრო. სინდისი გაიღვიძებს ხოლმე მასში და აი აქ ჩანს მისი სინანული. Რაღაცა მომენტში შეიძლება რაღაცა ზედმეტი ჩაიდინოს და მეორე დღეს მოინანიოს. Და მეორე დღეს საკუთარ თავს უთხრას, რომ ეს რა გავაკეთე. Კიდევ აი აქ ჩანს აი ეს ადამიანი, რომელიც არის უბრალოდ მარტო სული ადამიანი, რომელიც არის დრო და დრო ძალიან აგრესიულიც და შეიძლება იყოს ძალიან მოსიყვარულეც. აი ეს მაგალითად. Ეს და ეს ერთი და იგივეა. ეს კაცი და ეს კაცი ერთი და იგივეა. ეს როგორც შეყვარებული და ეს კიდევ როგორც მარტო ხელობაში, როგორც გაეგოისტებული და აგრესიული. Მოკლედ აი ასეთი პიროვნება დგას თქვენს გვერდით. ვისაც გენიშნებათ ახლა ეს ინფორმაცია, უფრო ფრთხილად მოიქეცით. ძალიან უშედოპავთ ამ გზნობებში, ვინაიდან ამ პიროვნებას შეუძლია შვენივრად კარგად თავის სიყვარულის ბადეში გაგახვიოთ, რომანტიკულ ბადეში გაგახვიოთ და ისარგებლოს თქვენი სიყვარულით. Და შემდეგ გაუდგეს თავის გზას. Და ეს იყოს ერთ-ერთი მორიგი მისი სასიყვარულო თავგადასავალი. Мис თავგადასავლებს შორის, ხოლო თქვენ კი დარჩებით გულგატეხილი, გულნაკლული და დასერდიანებული. Აი ეს მიიღეთ როგორც გაფრთხილება, ჩემო კარგებო და ჩვენ ვისაუბრეთ რაზე? შეყვარებული თუ უბრალოდ მაცტური, რომელიც თქვენს სულზე ნადირობს. Აი ესეთი იყო ეს გაშლა. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. ღმერთმა ქნას რომ აგეხილოთ თვალები და შეცდომა არ დაუშვათ თქვენს მეწყვილეში, ხო? ღმერთმა ქნას რომ ძალიან არ შეგიყვარდეთ თქვენი პარტნიორი, უნდა დაიტოვოთ ცოტა სამოძრაო სივრცე, გონივრულად სააზროვნოთ, ხო გესმით? ბოლომდე არ შეგიყვარდეთ ადამიანი, თავით არ გადაეშვათ, ამის უფლება არ მისცეთ საკუთარ თავს. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ აღმოჩნდებით უბრალოდ ჩვეულებრივი დემონის ზეგავლენის ქვეშ და დემონის მონობაში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწყაბეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია პირველ რიგში თქვენთვის, როცა ასეთი ინფორმაცია მოდის, ასეთი სასარგებლო ინფორმაცია მოდის ჩემთვისაც, როგორც სამოტივაციოდ ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურათთვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, რომელი აპლიკაციითაც გინდათ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ და დაცულები ყოფილიყავით აი ასეთი მაცდურა ადამიანებისგან. მომავალ შეხვედრამდე.